როგორ ხართ მეგობრებო? იმედია ხართ კარგად. ცოტა გავცივდი. რადგან ხმა ხომ მქონდა ერთი დღე წართმეული რომ გითხარით. და მერე გამიარა ცოტა და ბავშვებთან ხომ მუშაობ მე. და ცოტა ისე იყო რომ გადამედო რა უარესად. სიცხეები ქონდათ იმათ ბავშვებს რა, ანუ დიდს ქონდა პატარას გრიპივით ქონდა და ახვალებდა ცოტა. გადამედო. ერთი კვირა სიცხეები ქონდა და ვმუშაობდი დილიდან მასთან და ძალიან ახლოს ვიყავი ბავშვთან. და გადამედო, რა ვიცი, კვირიდან დამეწყო ახვალება და დღეს უკვე მეხუთე დღე არის უკვე რომ ახვალებს. რაღაც სპაზმურად ღამე უფრო მეტად. თუ დამახვალებს, ანუ მივყვები ხოლმე ორი-სამჯერ ერთდროულად. ისეთი ხვალება მაქვს ხოლმე. ძალიან ცუდად ვიცი ხოლმე ხვალება მე ძალიან. ხო და იმედი მალე გამივლის რა. ძალიან მომწუხებოდ რომ არ შემიძლია, როცა რამე მტკივა ან მახვალებს ან გაციებული ვარ. საერთოდ გავკრიფე ახლა დაფენილი რაც იყო, გაშრა. დავკეცო თქო. სამი დღე ვისვენებდი. ბავშვები წასულები იყვნენ. ესე დასასვენებლად ცოტა ხნით. და მე სამი დღე გამოვიყენე და სახლი დავალაგე ჯიფ-სვიანად, ყველაფერი დავალაგე აბსოლუტურად. არ დამისვენია საერთოდ. რაც მოვასწარე, გუშინ ფრჩხილები გავიკეთე მარტო. არ ვიცი ჩანს თუ არა. მეცა. კარგად არ ჩანს. აი, ესეთი, მაგრამ ის ისეთი სამუშაო მაქვს მე საღამოს, რომ ძალიან მალე მძვრება ხოლმე. ჩემით ვიკეთებ, ანუ სულ მაქვს ყოველთვის. ანუ რაც სჭირდება შილაკს. უბრალოდ აპარატს ახლა გაუფუჭდა ის რაც ანთილია. მარჯვენა მხარე აქვს ცოტა დამწვარი შუქის და ახალი მაქვს გამწვარი და ჩამოვიდა და არ ამიღია ჯერ. ავიღებ მაგასაც. და კიდე იმ პატარას დაბადების დღე აქვს თვის ბოლოს ახლა ჩემ ვისაც ვუვლი ანუ ბავშვებს. იმ ბავშვ დიდს და ვფიქრობდი რა ვუყიდო, რა ვუყიდო თქვა და სკუტერი გამოვწერე, ყველაზე კარგი აზრი არის. წინაზე შარშან ვუყიდე წიგნები, ეს ფაზლი რო არის, სასაწყობი, ბოთლები წყლის, თერმო ბოთლები და რაღაც სათამაშო, თამაში იყო ერთი კიდე. ან ბანის რა, ანუ მალე ბერძნული რა თქმა უნდა, რაღაც თამაში იყო და ეგენი ვუყიდე. დიდად რო გითხრა, არც უთამაშიათ. და გადავწყვიტე, ჯობს ერთი ვუყიდო, ვიდრე ოთხი ერთად. ამიტომ ეგ გამოვწერე და ეგეც ჩამოვიდა, მაგრამ თვის ბოლოს უნდა მივცე. კიდევ რა, მე ხა მე ერთ რო ჩავქნი მეორესაც უნდა რა თქმა უნდა, არ აქვს შეიძლება ერთს არ დავდებ თუ მეორეს თუ ორებს ერთად. და მეორეს გამოვიწერე ზედა და პიჟამოები და სათამაშო. ერთი, ანუ მაგასაც ექნება. მერე კიდევ ახალ წელს უნდა ვაჩუქო კიდე რაღაცა ორივეს. რა თქმა უნდა ახალ წელსაც. და უნდა მერე 3 იანვარს თუ არ ვცდები, მეორეს აქვს დაბადების დღე მერე კიდე. მერე იმას უნდა ვუყიდო საჩიქმერი. ძალიან ისე ვარ. ცუდი ისაა.. დეკემბერი თვითონ. ცუდი თვე არის. ხარჯიანი თვეა ძალიან. პლუს მამას ძალიან ბევრი ხარჯები აქვს, რა თქმა უნდა. დამატებით. ყველაფერზე ბევრი ხარჯი გაქვს. ასე. სხვა გზებით დავდივარ კიდევ. კიდევ აკეთებენ გზებს, როგორც იცით. მაგრამ ეხლა სულ სხვა გზით დავდივარ მე. ვისწავლე სხვა გზებით სიარული. ძალიან მოგითხრათ ადვილია თქო არა, მაგრამ მიცვლა მჭირდება რა, ორი დღე რაც დავდივარ. ორჯერ ვიჭექი ჯერმად. ანუ რთული კი არ არის რო არ იცი გზები ზუსტად. შეცნობილი რო არ გაქვს ასე ვთქვათ. ნაცნობი გზები რო არ არის, ვფრთხილობ მაინც. ნელ-ნელა თან ვისწავლე და თან ვიარო. ეხლა დავალაგებ ამეებს. ასე. ოთხშაბათი უკვე და ანდრეს ფეხსაცმელებს განახებთ. მე ის მეორე აცვია. პუმას ბოტასები აცვია. და ის რაც გამოვწერე, ერთ პირველად რაც გამოვწერე, ის პატარა მოუვიდა, იმასაც გაჩვენებთ. ესენი დავკეცოთ. მახვალებს და სხვა გზა არ მაქვს ბოდიშით. ეს მგონი მოვრჩი. სამუშაოზე გავდივარ დღეს, პირველ საათზე მივდივარ. ჯერ ადრე არის. ეს მაგის გადასაფარველია. და ამისი მაქვს კიდე ტილოები სამზარეულო, ზუსტად არა ეს პრინტი. ძალიან ლამაზია სხვათა შორის. მომწონს. ნიჟარები და ხო რაღაც სხვადასხვა ნიჟარებითაა გაწყობილი. ძალიან ლამაზია. კარგი, ესენი ჩემი არის. შევალაგო ბარემ. ჩვენ ხო ოთახში ვიცოლით, ეს ოთახი იყო ჩვენი და ეხა ისეა რომ მეორე ოთახში გადავედით და იქ თაროები არ არის არაფერი რა, გარდერობი ისეთი რაღაცები არაფერი არ გვაქვს. და ეს მაკიაჟის კუთხე სადაც მაქვს, იქ მიდაკია რა, ჩემი ყოველდღიური ტანსაცმელი ზემოდან. დროებით სანამ იქ გავაკეთებ და აქ ვალაგებთ ხოლმე რაც ისეთი რამეა, ყველაფერს ერთად, ან არც გვყოფნას. ადგილი ძალიან პატარა ადგილი გვაქვს. ბავშვებისთვისაც, ჩვენთვისაც რთული არის. ასე მორჩი. იმედი არ გაწუხებთ ჩემი ხველება. რა ვქნა, სხვა გზა არ მაქვს. ეს ალექსის სათამაშოები არის. რომლებზეც გიждდება ეს ბუ. ეს აუ არ მახსოვს რა ქვია ამას. არ მახსოვს რა ქვია. და კიდევ აქვს. განახებთ იმებსაც, სად აქვთ, სად აქვს არ ვწუხობთ. ამებს ახლა შევდებ უცბად. უცბად, უცბად. ეს. ბარემ ამებსაც შევალაგებ. ეს. ზემოდან არ ვიცი რას ჩავიწყდო. ვფიქრობ, რა ვიცი. სავარაუდოდ ამ ზედას ჩავიწყდა. ვფიქრობ. ძალიან არ ცივია ამ ეტაპზე. ეხლა არის ცოტა ქარი. იმედია ისმის ხომ მიკროფონი არც მიკეთე, იმიტომ რომ საჭირო არ არის მგონი, რა ვიცი. ამას ჩავითმევ თქო. სხვათა შორის ცოტა გაიწელა. სად ვიყიდი არ მახსოვს, არ აწერია. არ მახსოვს სად ვიყიდე. რომ რაღაცის შენ აყიდი, მაგრამ ანუ კარგი მარკა არის. მერე ვიცი, რა ხდება მიზეში გაიწება ამას წავიდი ზეროულად. მოვანახავ. ეს იყოს მაქვს, მე ჩავიწმევ. აი ასე. სათამაშოებს განახებთ ეხლა ალექსი და მოდის, მაგ სახე მაქვს შეშლილი სახე მაქვს. რაღაცნაირად ცუდად ვიყავი ძალიან მე თვითონ ტელევიზორი არ გვიკიდი აქ. და რატომ იცით? გეტყვით. ის იყო ერთი პერიოდი ძალიან წვიმდა რა. აქ და ის იყო ჭექაქოხილი იყო რა და ძალიან ბევრს გაუფუჭდა ტელევიზორი და ესეთი ისინი ტექნიკა. და ჩვენ რას წარმოვიდგენით, არც გვქონდა ანთილი ვაფშე ტელევიზორი ვაფშე არ ვიყენებთ ხშირად. ბავშვები თუ უყურებენ რაღაცას და ერთ დღეს ანდრიას შეაერთა, უნდა ჩაერთო და სადაა შენი ტელევიზორი არ მუშაობს საერთოდ. ზევრად გადაიწვა ჩვენი დიდი ტელევიზორი, ძალიან დიდი ტელევიზორი იყო. და წავიღეთ გასაკეთებლად და გავაკეთებთო, რავი, თქვა, მგონიო გაკეთდებაო რა, უბრალოდ ერთი თვე უნდაო ნაწილის ჩამოსვლასო. და ველოდებით სამწუხაროდ, ვნახოთ რა იქნება, მე მინდა გაკეთდება. ჯობია დაველოდოთ ის ერთი თვე და არ გადავაგდოთ ვიდრე. ესე იყოს. თმები დახვეული მქონდა, რავი, ორი დღის წინ დავიხვიე. და ისევ ისე მაქვს. ეხლა არ გამომიხდეთ ყოველ დღე თავს არ იბანო? ყოველ დღე ვინ იბანს თავს, რა ვიცი. არიან კი ადამიანები, ვინც იბანენ თავს, მაგრამ მე ყოველ დღე მართლა ვერ ვიბან თავს. ანუ არ საჭიროებს ჩემი თმა ყოველდღიურად დაბანვას. ალექსის შემდეგი სათამაშო. კვადი და ალექსის შემდეგი სათამაშო. აი ეს რა უქნო, მოიცა განახებთ. კვატი. ეს ესეთი კვატები ყავს. ათენში რა იყო? დახვეწა. სათამაშოები, ვაიმე, ეს რა არის, იცი იმდენი იყო? კალათში ყრიდა და ყრიდა, ყრიდა და ყრიდა. მე ვუთხარი, ოღონდაც აი ეს ყველაფერი დადე ეხა აქ, მე ვთქვი, ჩვენი ადგილი არ გვაქვს სახლში, მეთქი და ისინი რა გინდათ. ახლა და დადო რამდენიმე და მაგრამ ძალიან ბევრი აიღო და წამოიღო. შპეგები დამირეკა და გაითიშა. წამალი ქონდა გამოწერილი აფთიაქში და ჩამოვიდაო და ვუთხარი თუ არ გეჩქარება შენ გამოიტანე საღამოს, მაგრამ და გამოგიტან თუ ეხლა უნდა დალიო თქო და არა საღამოს გამოვიტანო და აი ეს სარკე შმაბნი გააკეთა. ასე. ყველაფერი შმაბნიმ გააკეთა ეს თაროებიც, ეს სარწეველ სკამიც, ეს მდივანიც, ეს მაგიდაც, ეს ტელევიზორის მაგიდაც, ეს თაროებიც, ეს დასადგამიც, რა ვიცი ყველაფერი. მეტი არავის გაწუხებთ ჩემი ხველება. მეც აქ წინა კამერა ჩავრთო? თუ არ გინდა. არ მინდა წინა კამერა, კაი. всё. ასე. მოიცა ახლა რა უნდა მეჩვენებინა კიდე. წინაზე რო გითხარით, ის გამოვიწერე თქო. რაღაც ზედები და ელასტიკი თქო, ხო გითხარით, ის ჩვენი ახალი ოთახი, მაგრამ ეხლა ძალიან არეულია, ვერ განახებთ. მერიდება. განახებთ უბრალოდ, ანუ რა ვიყიდე რა. რო ვლაპარაკებ რაღაცნაირად თორე აი თითქოს მიჭირს ლაპარაკი. ის სპაზმას რომ ახვალებს ხოლმე, ხო? ძალიან რთული არის ჩემთვის. ბევრს რომ ვლაპარაკობ, თითქოს მეჭედება რაღაცა. ყელში და ხვალება მეწყება. ეხლა ჩამოვხსნი ამებს. მისაღებში გავიტან და განახებთ, იმიტომ რომ ეხლა არ ვაპირებდი ვიდეოს გადაღებასაც და თან მერიდება, ასე ვერ განახებთ. მე მორიდებული გოგო ვარ. მოიცადე, კიდე რა, ელასტიკი ხო? ელასტიკი. განახებთ ეხლა. აი ცოტა, აი ეგ დავდებ რა უჭირს რა, მერე რა. მერე რა, რა პრობლემაა, მოიცა? ასე მას წავიღებ იქით. ჰოპ, კომპიუტერი. არ მჭირდება, გამოვაძრე კომპიუტერი ასე. უცბად განახებთ ძალიან. თუ ხო არ გინდა მოვიტანო კიდე ბარემ მის ფეხსაცმელებიც მოიცა მოვიტან ბარემ, დავაპაუზებ და მოვედი. ეხა განახებთ ფეხსაცმელებს პირველ რიგში. ერთი ის ფეხსაცმელი ახალი აცვია ანდრეას. იმას ვერ განახებთ, მაგრამ გეტყვით. მერე სხვა ვიდეოში განახებთ. ანუ პუმასია, ცოტა ფერებივით აქვს, არ არის ერთი ფერის. რაღაც სპორტული სტილის არის და ოდნავ მაღალი პლატფორმა აქვს. ძალიან კარგი არის მართლა, მეც მომენდა რომ ჩამეცვა, მაგრამ დიდი მქონდა. იმიტომ რომ 38 აცვია ანდრეას და მე 37 37.5 მაქვს ფეხი. ანუ ეს გამოუწერე, იმიტომ რომ ისაც პირველად გამოუწერე, პატარა მოვიდა, სამწუხაროდ. აი, ეს ადიდასები გამოვუწერე. რა ძალიან ლამაზია და მეც მომეწონა, უბრალოდ დიდი მქონდა, თორე დავითოვებდი მე ჩავიცვებდი. დიდი 38-ია და დიდია ჩემთვის. ეტყობა კიდეც, რომ ძალიან დიდია ჩემთვის. აი ესეთი არის. სახე მაქვს ძალიან შეშლილი, იმიტომ რომ რაღაცნაირად რო ვიყავი ეს დღეები ცუდად რა, ანუ რომ მახველებდა და ისეთ ღალისის არაფრის არ მქონდა. და ყველაფერი რაღაცნაირად ვიყავი რა ერთი სიტყვით. ხო და ეს სახე ძალიან შეშლილი მაქვს, ძალიან. ცოტა მომალე ხა ფერზე. მაკიაჟივით გავიკეთებ ცოტა სანამ წავალ, რომელი სათი არ დამაგვიანდეს თან. განახებთ ამას და მერე ჩავიცვამ ხო, ანუ ეს ფეხსაცმელები არის. ესენი ძალიან მომეწონა. ჩემი გემოვნებით ვუყინე ყველაფერი. არ შევკითხი ვარ. იმიტომ რომ თვითონ ნაიკები მოწონს ძირითადად სულ ყოველთვის. და სულ ნაიკები ეცვა ხოლმე, აი სულ. წინაზე ვუყიდეთ შარშან? ხო, ნაიკის აირ თუ რაღაც რო წერია თეთრები. 100 ევრო გადავიხადეთ და რამოდენიმე რა ერთი სამ თვეში ამ ადგილას ის ქნა გაიხსნა. ანუ იმიტომ რომ სულ მაგით თამაშობდა ყველაფერს, ბურთსაც და იმებსაც და მეთქი აღარ უყიდი თქო ასე ძვირიანს ფეხსაცმელებს თქო, იმიტომ რომ მართლა ცოდოა როგორ უნდა მისცე 100 ევრო და უცბად გაფუჭდეს ხო ხვდებით. ძალიან ძნელია ასე, გული გწყდება მერე თორე იმაზე კი არ არის რომ არ უყიდი შენ შვილს მაგ ხრებასიანს. უბრალოდ მალე გაფუჭდა და ძალიან ცუდი არის მას. ეს ფეხსაცმელები. რამდენჯერ განახეთ ხო უკვე? ვითიშები ხომ ახლა ხარ. ეს მე ჩავიცმევდი რავი დიდი სიეოვნებით და ვიყიდი ხო. ოღონდ ცოტა პატარას. ეს ის არის რაც პატარა მოვიდა. და ვერ ჩავიცვე ფიზიკურად. აი ეს პუმასია. რომელზეც ვგიჟდი, ვიცი, ძალიან მომწონს, უბრალოდ მეც ჩავიცმევდი, შეიძლება თქვათ, რომ ჩავიცვი შენო, მაგრამ არ მომიხდა ფეხზე. მართლა ოღონდ ფეხზე არ მიხდება საერთოდ. საერთოდ არ მომიხდა ფეხზე. აი ესე. აი ესეთი. და გამოცვლით კიდე ვეღარ გამოვცვალე, რადგან პარკირაშიც და ის გადავაგდე. ემაილზე რომ მივწერე, მომწერეს, რომ ამ ემაილითო მარტო ვაგზავნითო. და ვერ გავიგე, მაგიტო სად როგორ უნდა მიმეწერა და დამრჩა ასე. მაგრამ ძალიან მაგარი ხარისხი აი ძალიან. აი უმაგრესი ხარისხია. მაგრამ არ მახსოვს როგორ ჩავდები. როგორ იყო ჩადებული? არ მახსოვს როგორ იყო ჩადებული. არა ვიცი. ეს ესე იყოს. მერე გავასახე. ხამისი დრო. ჩემი პაფია. რა საყვარელი არის. ქართულად რა ქვია მას? აა იხვი არ მახსოვს. ეს ელასტიკი ვიყიდე. რომელიც მეგონა რომ პატარა იქნება, პატარა არა, დიდი მექნებოდა რომ ჩამოვიდოდა, მაგრამ გადავრჩი. ზუსტად მაქვს. ასეთი. იმედი არავის გაძუხებთ ჩემი ხვალებით. შემდეგ. ეს ზედა. აი მოვაშოროთ ეს. ეს ზედა. რომელიც ორივე ერთ და იგივე ზომაა. ორივე ერთ და იგივეა, უბრალოდ სხვადასხვა ფერი არის. ასე, ერთი ნაცრისფერშია, ერთი ყვითელში. არა, ერთი სტაფილოსფერი ნაცრისფერშია და ერთი წითელი ყვითელში. ძალიან ლამაზია ორივე. მეცვა ეს, რადგან ადიდასის ბოტასები ხომ მაქვს მე. ლურჯი სტაფილოსფერი ხაზითაა და ეს სტაფილოსფერი ძალიან მოუხდა ორივეს ერთმანეთს. ეს არ ჩამიცვია ჯერ. ორივე ერთ და იგივე ზომაა, მაგრამ ეს უფრო გაწელილი ჩანს, დიდი ზომა ჩანს. ეს უფრო არა. ეს იდეალურად მაქვს, ეს ოდნავ დიდი მექნება, მაგრამ მიყვარს მე თავისუფალი სტილები და ჩავიცვამ პრობლემა არ მაქვს. და ეს ჩამოვიდა ეხლა. ხო, ამ ზედებში რამდენი მივეცი, იცით? ამ ზედებში მივეცი ფასდაკლებ 20 ევრო ღირდა და ფასდაკლებ მივეცი 5-5 ევრო. იმიტომ რომ არ იყო დარჩენილი, თითო-თითო იყო თუ ორი-ორი. და ელასტიკი ღირდა 20 ევრო თუ 25 აღარ მახსოვს და მივეცი 10 ევრო. ეს კოსტიუმი ძალიან მეწონა დამასკებაც აქვს, მოკლე, მაგრამ არ მიყიდია ის. იმიტომ რომ კაბებს არ ვხმარ, იშვიათად ვიცმავ. მგონი ძალიან ლამაზი არის და ძალიან მომეწონა მეც. აუ, ეს არ მახსოვს რა ღირდა. და რა ვიცი, ფასდაკლება აქვს ეხლა და 11 ევრო გადავიხადე. 11 ევრო. მგონი იდეალური არის. 11 ევროში. ძალიან კაია. ამას რო ვიცმევ, თავი წარმომიდგენია. სკოლის დირექტორი ვარ ან სკოლაში რომ მიდიან ხოლმე მშობლები ძალიან ისე სერიოზულები და ძალიან ისე ხო ხვდები თავ ამაღლებულები. ეგეთი მგონი ჩემი თავი. წარმომიდგენია ხოლმე ხანდახან. რო გავიზომე და ჩავიცვი, ეგრე მეგონა ჩემი თავი. იმებს წავიღებ ეხლა ხო განახეთ რაც იყო. ელასტიკი ძალიან კაია. მერე განახებთ ერთი დღე მეცვა უკვე სამსახურში. სხვა რა მქონდა გამოწერილი? აა, ჭექები მქონდა გამოწერილი. განახებთ მერე. შილაკის აპარატი მაქვს გამოწერილი, ჩამოვიდა უკვე დავიღებთ დღეს ან ხვალ. თუ მოვახერხე იქ ჩასვლა. და ის საჩუქარი ჩამოვიდა ბავშვის რო გითხარით, სკუტერი რო გამოუწერე თქო. ესენი ამებს წავიღებ, ჩამოვკიდებ ეხა იქით. ჩამოსაკიდებლები მაქვს რკინის. ეგ არ მიჭირს. წავალ ეხა. ტელეფონს მანქანაში ტელეფონს დასდები კიდე არ მეკიდია. იქნება აქ ვიყიდო სადმე, თუ არ და უნდა გამოვიწერო, გამოწერას ერთი კვირა უნდა რომ ჩამოვიდეს. ნუ ვნახოთ, არ ვიცი. ჩემი ფრჩხილები. ჩანს, აი ეხლა მგონი უფრო შუქზე უფრო კარგად ჩანს. ასე. დავიმოკლე ფრჩხილები და გრძელად მქონდა კარგად. ასე. სხვა რა. სხვა არაფერი, ძველებურად ძალიან, უაზროდ. სახლში ვიყავი სამი დღე ვალაგებდი. ზოგადად სახლში როცა ხარ, უფრო მეტი საქმე გაქვს, უფრო მეტად იღლები დამიჯერეთ. არ ვთქვათ, რომ სახლში გინდათ ყოფნა და დასვენება. არ არის ეს მას. ამებს წავიღებ ეხლა მაიკას გამოვიცლი, ცოტა ფერზე მავალ თორე საშინელი მდგომარეობაში. და რო არ წავიდე სამსახურში კიდე არ შეიძლება. და საკმაოდ სამი დღე რო გამიჩნდა, იმას არავინ ამინაზღაურებს. რო არ წავიდე კიდე დავრჩე რა. 4 საათი უნდა ვიყო, მეტი არა და უკან მოვალ მერე. უცბად გადის 4 საათი. წავალ ახლა ჩავიცმევ, ჭურჭელს ამოვრიცხავ უცბად. და დაგემშვიდობებით. და რაც ერთი თხოვნა მაქვს, რომ არხი რომ გამოიწეროთ, ძალიან გამიხარდება. მეც არ გავაგრძელებ, იმიტომ რომ უაზრო ვიდეო გამომივა მერე ძალიან. ეს მაკიაჟის და ესეთი რაღაცების. და ასე. დროებით დაგემშვიდობებით და ჩემი არხი რომ გამოიწეროთ, ძალიან გამახარდება, ძალიან. წარმატებულ დღეს გისურვებთ. შეშლილი მე. დროებით.